ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. არაჩვეულებრივი კომფორტული გარემო, ახალი ნათების შოურუმი, ძალიან ბევრი სიახლე და მნიშვნელოვანი ტენდენციები, რომელზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება პროფესიონალებთან ერთად. ანონსის საშუალებით გავიგებთ სტუმრების ვინაობას და რამდენიმე წამში ძალიან საინტერესო თემით ბრუნდებით დაგვალოდეთ. ქალების ნარატივი ახალი ნათების შოურუმიდან სიახლეები და ტენდენციები წინა საახალწლოდ, ასევე გასათვალისწინებელი რჩევები და პროფესიონალთა აზრი. თამუნა თავართხილაძე, ლანდშაფტის არქიტექტორი და დიზაინერი მარიკა ქურთიშვილი ორშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. მარიკა ქურთიშვილი არაჩვეულებრივი დიზაინერი, სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი, რომელსაც მნიშვნელოვან ტენდენციებზე გავესაუბრებით, იმ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც ყველა ოჯახში აქტუალურია, დარწმუნებული ვარ და მოგესალმებით, უღმესი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნამდვილად დამტვირთველი სამუშაო გრაფიკი, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ახალი ნათების შოურუმში, ეს არის დავარი. ძალიან სასიამოვნო გარემოა და აკვალებს ნობს თავს ძალიან კომფორტულად. დიზაინერის ის შეგრძნებები, რომელიც აუცილებლად უნდა ახლდეს თან პროფესიონალს, ნამდვილად გვაქვს უკვე კომფორტული გარემო და მზადვართ ცხადია უკვე საინტერესო დიალოგისთვის. სამხატვრო აკადემიის დეკორატიული ხელოვნების ფაკულტეტის ინტერიერის განყოფილებასთან ერთად უცხოენათა ინსტიტუტის ინგლისური ენის სინქრონული თარგმანის განყოფილება. ჩემთვის ურთულესი პროფესია, პრინციპში ერთიც და მეორეც. აქ ძალიან ბევრი კრეატივი გჭირდება, იქ ძალიან სხვა მნიშვნელოვანი დეტალები. მაინტერესებს ორი მნიშვნელოვანი მიმართულების შეთავსება, კაპიტან მარიკა, პროფესიონალიზმი, საიდან დაიწყო საერთოდ პროფესიული მიმართულება თქვენს ცხოვრებაში და არჩევანი? პროფესიული მიმართულება დაიწყო ფაქტიურად ბავშვობიდან, იმიტომ რომ მამა იყო არქიტექტორი და რა თქმა უნდა დედაც არქიტექტორი და მთელი ოჯახი ხელოვნებას, არქიტექტურას, ინჟინერიას და მშენებლობისთვის იყო ორიენტირებული თავიდანვე. იმოქმედებს და სურვილის ჩამოყალიბებაზეც ცხადია? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვა ჩვენთან არაფერი არასოდეს არ განიხილებოდა. ბავშვობიდან ვიყავი მამას პროექტებში ჩართული და ნუ მე ეს გაგრძელდა. და როდის დაიწყო უკვე მსხვილი პროექტები თქვენს პირად პროფესიულ კარიერაში? მსხვილი პროექტები ჩემს პირად მე სტუდენტობიდან მუშაობდი, როგორც კი დავამთავრე, მაშინვე დავიწყე მუშაობა, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან ერთად მსხვილი პროექტები ბოლო წლებში დაიწყო, იმიტომ რომ ქვეყანაც განვითარდა. სამწუხაროდ ჩემი მოღვაწეობის პირველი ეტაპი დაემთხვა აი ამ მძიმე 90-იან წლებს, სადაც ჩვენ ვერ შევწელით მოღვაწეობას. დიახ, ერთი პერიოდი გადაწყვიტე პროფესიაც მიმეტოვებინა და გადავსულიყავი სინქრონული თარგმნის თარგმანზე. ეს ესეთი ალტერნატივა შევარჩიე, რომელიც ვიფიქრე, რომ როდესაც ცხოვრება უკეთესი იქნებოდა, ეს არასოდეს არ დამეკარგებოდა. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანი და რთული პროფესიული არჩევანი, როგორც უკვე აღვნიშნე დიალოგის საწყისში. რამდენად გაიზარდა მოთხოვნა ქალბატონ მარიკა დიზაინერებზე, რამდენად ხშირად მოგმართავენ და რაზეა მოთხოვნა? მაგალითად, ვისაუბროთ ინტერიერის მინიმალიზმზე, რომელიც აქტიურად ხდება მოთხოვნებში ამ ბოლო ხანებში დამეთანხმებით, ალბათ, რომლის შექმნის პროცესი ზოგჯერ გვეჩვენება, რომ მარტივია, თუმცა ურთულესი. სწორედ ეს არის ურთულესი მიმართულება. არის თუ არა ხშირად ეს მოთხოვნა საქართველოს? ეს მოთხოვნა მე გეტყვით, რომ აი ჩემი თაობა არის პირველი ნაკადი საქართველოს დიზაინერთა. რატომ? იმიტომ რომ თქვათ ჩემს ბავშვობაში და ადრეულ ასაკში საბჭოთა კავშირი იყო და ეს საერთოდ არ არსებობდა ესეთი მოთხოვნა და პროფესია არ იყო დიზაინი. ეს დიზაინი დაიწყო 90-იანი წლების შემდეგ, როდესაც უკვე აი ეს მოთხოვნა გაჩნდა. ასე რომ მე ვთვლი, რომ ჩვენი თაობა არის მაინც პირველი ნაკადი. მოთხოვნა, რა თქმა უნდა, რაც მეტი წლები გადის, მით მეტად იზრდება. ბოლო ათეული წელი ეს საოცრად მოთხოვნა
მოთხოვნადია, იმიტომ რომ ადამიანი რეალურად ხვდება იმას, რომ ჩვენ საჭიროებთ იქ, სადაც არ იციან რა გააკეთო და როგორ. ძალიან ბევრი, ვთქვათ, 50% ჩვენი მომხმარებლების არიან ორიენტირებული, რომ თვითონ გააკეთონ პროექტი, მაგრამ რაღაც ეტაპზე მაინც ხვდებიან, რომ პროფესიონალი შევა აუცილებლად სჭირდება პროფესიონალიზმი. და მაინც პირველი ის არის, რომ უნდა მოიშველიონ ჩვენი დახმარება, როცა არ იციან რა გააკეთონ და როგორ გააკეთონ. ეს ხშირად ხდება. ეს და ინტერიერის ხშირად, რა თქმა უნდა. მინიმალისტურ მიმართულებაზე გვინდა და საუბარი, რამდენად ხშირად არის სწორედ ეს მიმართულება მოთხოვნადი და რამდენად რთული კომპონენტებისგან შედგება სამუშაო პროცესი. მე გეტყვით, რომ მინიმალისტური დიზაინი თუ განვიხილავთ იმას, რომ მივუდგეთ ძალიან პროფესიულად და ძალიან გემოვნებით, არის რთული მიმდინარეობა. მას მეორე მხარეც აქვს, მეორე სახეც, შეიძლება ძალიან მარტივი, იაფიანი რემონტად აღვიქვათ ეს მინიმალიზმი, სწორი ხაზები, მარტივი გარემო და უკვე შედეგი მიღწეულია. 1-2 შტრიხი. რა არის მთავარი პრინციპი? მთავარი პრინციპი არის სივრცე შევინარჩუნოთ სარიელი. ეს არის მინიმალიზმის მთავარი მოთხოვნა. და გადავტვირთოთ სივრცე. ნამდვილად არ გადავტვირთოთ სივრცე და გემოვნებით შევარჩიოთ ნებისმიერი ავეჯი, ფერი იქნება ეს თუ განათება სწორედ ამაზე მინდა ვისაუბრო, რამდენად მნიშვნელოვანია განათების სწორად შერჩევა ნებისმიერ ინტერიერში და დეტალების შეტანა აქ. მე გეტყვით, რომ განათება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აბსოლუტურად სარიელი გარემო, სულიად განთავისუფლებული, შეიძლება განათებით მივმართოთ ძალიან საინტერესოდ გამოიყურებოდეს და შეიძლება ის საერთოდ მისი ხიბლი ჩავაქროთ, აი გადატვირთული, გაკეთებული გარემოსი. განათება არის ჩემთვის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი. აქედან იწყებთ მუშაობა სწორედ განათების შერჩევით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვთქვათ, პროექტირების დროს, როდესაც კეთდება ინტერიერის პროექტი, პირველ ეტაპზე იდება ელექტროწერტილები და განსაზღვრა სად რა როგორ ნათდება. ამიტომ პირველ ეტაპზე ვფიქრობთ, როგორ გავანათებთ შენობას და შემდეგ მიდის იმის მირგება უკვე დანარჩენის, ტრენდული ელემენტების, ეს რაც იქნება, ვთქვათ, დიდი სივრცეებისათვის, შეიძლება მულტიფერები ავირჩიოთ, მრავალფეროვანი. მცირე სივრცეებისათვის აუცილებლად მინიმალური ფერები უნდა იყოს, აი ტექსტურებიც მინიმალური. ვთქვათ, ავიღოთ ხის ნაწარმი, რასაც ამ სალონში ვხედავთ, სადაც ჩვენ ვყოფებით. იმდენად დიდია სივრცე, რომ აი აქ რამდენიმე სახეობის ხე, რამდენიმე ფერის ხე ერთად ჩვენივრად ეგუება, მაგრამ როგორც კი ეს ხდება ძალიან შეზღუდულ და პატარა 4 კედელში შემოფარგლულ პატარა სივრცეში, უფრო თქვა ტრენდული იქნება, რომ იყოს ერთნაირი ხე, ერთნაირი ფერში გადაწყვეტილი. ფერში, დიახ, გადაწყვეტილი. ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიონალის რჩევები, ნებისმიერ დროს მოგმართავთ დიდი სიამოვნებით. 2018 წლის ტენდენციები განვიხილოთ, ქალბატონო მარიკა, რა არის უახლეს ტენდენციები, თუნდაც ფერში ვთქვათ? მე ესე ვიტყოდი, რომ ფერში ტენდენციები არის თბილი, ადამიანური, ძალიან დემოკრატიული ფერები და ძველი ფერები. ანუ დაძველებული ხე, დაძველებული კედელი, დაძველებული ანტიკური, ვთქვათ, მინა, აი მაინც ეს რჩება, იმიტომ რომ ყველა ადამიანი უკვე იმდენად არის აი ამ ცივილიზაციიდან გადაღლილი, ამ ინტერნეტ ტექნოლოგიებიდან, რომ უკვე მას რესტორანი, ვთქვათ, საზოგადოებრივი დაწესებულება უნდა უფრო კონდეს თბილი და მისთვის მისაღები და ვთქვათ რაღაც ბავშვობის შეგრძნებებთან დაკავშირებული ან სინაპრები კომფორტული. კომფორტის ზონა აუცილებლად უნდა იგრძნობოდეს დიზაინერის ხელში, ხედვაში და აუცილებლად, რა თქმა უნდა, გარემოში, რომელსაც უკვე ქმნის დიზაინერი. საიდან იბადება ახლის იდეა, სწორედ ამაზე მინდა ვისაუბროთ, ქალბატონო მარიკა და სხვებისგან გამორჩეული დიზაინი, იმიტომ რომ ამდენ ლოკაციაზე გიწევთ მუშაობა, სხვადასხვა არჩევანის გაკეთება, არ უნდა განმეორდეს ეს ალბათ, ან შეიძლება განმეორდეს კიდეც რაღაც გარკვეულ შემთხვევაში. დამკვეთის აზრს თუ ითვალისწინებთ, თუ უფრო ხშირად თქვენს აზრს ითვალისწინებთ მომხმარებლები? დამკვეთის აზრი, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ საპროექტო დავალება, ან ტექნიკური საპროექტო დავალება მოდის დამკვეთიდან. შემდეგ მოდის ტექნიკური დავალება, რომელსაც აი იმ მოთხოვნიდან გამომდინარე ვაყალიბებთ. ანუ ეს არის ძალიან ბევრი ეს არის. დამკვეთის აზრს აუცილებლად უნდა შევასხათ ხორცი, ხო? ეს არის ის პროცესი, სწორედ. შეგვიძლია ავიღოთ ჩონჩხი და ამას უკვე დიზაინერული თვალთა ხედვით არაჩვეულებრივი ხორცი შევასხათ, შედეგი
კარგად იქცევა. რა თქმა უნდა. ხშირად ითვალისწინებენ თქვენს აზრს სწორედ. ჩვენ აზრს ითვალისწინებენ, იმიტომ რომ ჩვენ თავაზობთ ძირითად ფილოსოფიას, ანუ ჩვენი პირველი მოვალეობაა, რომ დამკვეთს ან საერთოდ ადამიანებს, ვისთანაც ჩვენ თანამშრომლობ, განვახორციელოთ მათი ოცნებები და გამოვიწვიოთ ემოცია. და ამით იღებთ კმაყოფილებას. ეს ორი პუნქტი არის გაკეთებული, ჩავთვალოთ, რომ საქმის 80% გადაწყვეტილია. ეს არის ემოცია და ოცნებები. აი ესეთი ემოცია გვებადება დღეს ახალი ნათების შოურუმში, ნამდვილად დადებითად ვართ განწყობილი დღეს დიალოგისთვის და მნიშვნელოვანი თემებზე ყურადღების გასამახვილებლად, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ. რა არის თქვენი ინტერესის სფერო ამ ეტაპზე და სამუშაო პროცესი? მომდევნო ნაბიჯი განვიხილოთ. ჩემი მიმდინარე პროექტები გაინტერესებთ. ჩემი მიმდინარე არის ძალიან ბევრი პროექტი, ეს არის რეგიონალური პროექტები. ჩვენ ახაშენში, სოფელ ახაშენში ვაშენებთ 53 ნომრიან სასტუმროს. ასეთივე ტიპის ერთ-ერთი ესეთი დელუქს სასტუმრო შენდება გურიაში. სოფელ ასკანაში. სასტუმროებით ხართ ახლა დაკავებული ძირითადად. ძირითადად სასტუმროებით და რამდენიმე მნიშვნელოვანი აპარტამენტი რემონტდება და კეთდება და ბევრია ძალიან. ბევრი სამუშაო პროცესი დიდია, ნამდვილად აქტიური სამუშაო გრაფიკი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდევ სხვადასხვა მრავალ მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ ქალების ნარატივის ფორმატში და ფარგლებში, იმიტომ რომ გასათვალისწინებელი რჩევა ბევრია. დღეს ცხადია ვერ მოვასწრებთ ყველა თემის მიმოხილვას. არაჩვეულებრივი დიზაინერი მარიკა ქურთიშვილი იყო სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. რამდენიმე წამში უკვე ეზოს მოწყობა, დაგეგმარებით ბრუნდებით, ძალიან პოზიტიური და მნიშვნელოვანი თემით ასევე. დაგველოდეთ მორიგ სტუმარს სულ რამდენიმე წამში იხილავთ. 53 წლის ამერიკელი ლინდა ლაიტმანი თვლის, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია უსარგებლო ნივთების გაყიდვით მატერიალური კეთილდღეობა მოიპოვოს. 15 წლის წინ ლინდამ ფინეთის პატარა ქალაქის იურისტმა თავისი ბიჭის ოთახის დაალაგება გადაწყვიტა. შეაგროვა ყველაფერი, რაც მისი შეხედულებით უსარგებლო იყო და წარმატებით გაყიდა ონლაინ. აღმოჩნდა, რომ ვიღაცისთვის ეს ნივთები სულაც არ იყო უსარგებლო. ლინდას მოეწონა არა მარტო პროცესი, არამედ ფინანსური შედეგიც. ასე დაიბადა ონლაინ ბუტიკი ლინდა სტაფ. დღეს ლინდა სტაფში მთელი მსოფლიოდან გზავნიან ტანსაცმელს, აქსესუარებს და კოსმეტიკას. ლინდა კი გაყიდვებიდან იღებს. ლინდა სტაფში 110 თანამშრომელია დასაქმებული. კომპანიას დიდი ოფისი აქვს. ეს საქმიანობა საოჯახო ბიზნესად გადაიქცა. მასთან ერთად მუშაობენ მისი მეუღლე და ორივე შვილი. 2014 წელს ლინდას წლიურმა შემოსავალმა 25 მილიონი დოლარის მოგება მოუტანა ფირმას. ასეთი საქმიანობით დაკავებულია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მოსახლეობაც. ლინდა ამ ბიზნესში პიონერი გახდათ. იგი თვლის, რომ ნებისმიერ ადამიანს თუ სურვილი ექნება, აქვს შანსი გაიმეოროს მისი გზა. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixon-სიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. მორიგი პოზიტიური და მნიშვნელოვანი თემა ახალი ნათების შოურუმიდან ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად თამუნა თავართქილაძე, ლანდშაფტის დიზაინერი, არქიტექტორი. აუცილებლად უნდა შემოგვიერთდეს მნიშვნელოვანი და დადებითი სურნელოვანი ვიტყოდი ასე ფერადი და პოზიტიური ინფორმაციით. უღრმესი მადლობა დიალოგისთვის. მადლობა თქვენ ზატყობისთვის. სხვაგვარად შეუძლებელი იყო ლანდშაფტის არქიტექტორთან თამუნა თავართქილაძესთან ერთად ვაგრძელებთ გადაცემას.
უფუნებასთან ასოცირებულ და მნიშვნელოვან მიმართულებაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ხარჯებთანაა დაკავშირებული დამეთახმებით ამბობთ. რამდენად მოთხოვნადი და აქტუალურია სწორედ ამის ფონზე ლანდშაფტის დიზაინი საქართველოში? ლანდშაფტის არქიტექტურა და დიზაინი ძალიან მოთხოვნადი გახდა ბოლო წლების მანძილზე. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს ფუფუნებასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ადამიანს თუ ამის შესაძლებლობა არ აქვს, ნამდვილად არ ფიქრობს ეზოს დიზაინზე, ხო, სხვა მიმართულებით ანვითარებს თავის ტერიტორიას. მოთხოვნადია ძალიან, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ მხოლოდ კერძო სექტორით შემოიფარგლება, მაინც ძირითადი დატვირთვა ამ სფეროში. კარგი იქნება თუ აი ჩვენს ქალაქს მიექცევა ამ მხრივ ყურადღება და ბევრად უფრო კარგად გაიაზრებს ჩვენი სახელმწიფო, რამდენად საჭიროა თვითონ მსხვილი ქალაქებისთვის, მით უმეტეს დედაქალაქისთვის, აი ეს ლანდშაფტის არქიტექტურის განვითარება. კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება, რატომ არის სწორედ ეს მიმართულება მნიშვნელოვანი დიდი ქალაქისთვის, სწორად აღნიშნეთ, ეს არის ლანდშაფტის არქიტექტურა არის ბუნებისა და არქიტექტურის გაერთიანება. ჩვენ გვთავაზობს ლანდშაფტის დიზაინერი და ამის სპეციალისტი ადამიანს შეუქმნას კომფორტული და მყუდრო გარემო ბუნებასთან. ჯანსაღი აუცილებლად, ეს არის ეკოლოგიური მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მხოლოდ ეკოლოგიაზე რომ არ ვისაუბროთ, თვითონ ლანდშაფტის დიზაინი, სკვერები, ბაღები, პარკები, მწვანე მასივი საერთოდ მეტყველებს ქვეყნის განვითარებაზე და კულტურაზე. და თუ აი ეს სფერო არ არის განვითარებული, მაშინ რთულია ისაუბრო ქვეყნის თანამედროვეობაზე, განვითარებაზე, თუნდაც წარსულზე. თან ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პრაქტიკა წარსულში, საკმაოდ ისეთი ბაღები, პარკები გვქონდა, რომელსაც სჭირდება ხელის შევლება, მოვლა და თვითონ აი ეს განაპირობებს განვითარებასაც. ის რაც გვაქვს, იმას მოუვაროთ და აი ამის ფონზე შევქმნათ ახალი. მოუვაროთ, განავითაროთ, აუცილებლად შევიგრძნოთ ის დადებითი აურა და ენერგეტიკა, სადაც შემდეგ უკვე კრეატივიც დაიბადება და კიდევ უფრო უკეთეს ხასიათზეც, განწყობაზე და პროდუქტიულობაზეც დავდგებით. რა მთავარ პრინციპებს ეფუძნება ლანდშაფტის დიზაინი და რამდენად გასათვალისწინებელია კლიმატი? ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. აუცილებლად გასათვალისწინებელია კლიმატური პირობები და არა მარტო კლიმატური პირობები. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ დისციპლინას მოიცავს ეს სფერო. საერთოდ პროექტირებაზე მუშაობისას რამდენიმე სპეციალისტის ჯგუფური მუშაობა არის საჭირო. სადაც იგულისხმება კლიმატური პირობების გათვალისწინება, ნიადაგის გათვალისწინება, თვითონ მცენარეთა ექსპერტის მუშაობა და აი ამ სპეციალისტების ერთობლივი მუშაობით იქმნება ის საბოლოო შედეგი და ის პროდუქტი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ პროფესიონალური პროდუქტი. როგორ შევინარჩუნოთ უკვე პირველადი სახე, თუნდაც ზამთარში პროფესიონალები ახსენეთ თქვენ, თუმცა ეზოში მოვაწყეთ, არაჩვეულებრივი გარემო გვაქვს და ყოველდღიურად თუ არა, ყოველ შემთხვევაში კვირაში ერთხელ მაინც ამას ყველაფერს შენარჩუნება და ყურადღების მიქცევა უნდა. პროფესიონალის რჩევები გვჭირდება ადამიანისთვის, რომელიც უბრალოდ უვლის საკუთარ ეზოს. საერთოდ უნდა იყოს დაპროექტებული ისე, რომ წელიწადის ყოველ სეზონზე რაღაცა სახეს გვაძლევდეს ბაღი. ბაღი თავისთავად არ არის მხოლოდ მცენარე. რა თქმა უნდა, მცენარე არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შემადგენელი კომპონენტი, მაგრამ ბილიკები, მცირე არქიტექტურული ფორმები, იქ განათების სისტემა, მცენარე, აი ეს ერთობლიობა არის, რაც ქმნის მთლიანობაში ლანდშაფტის არქიტექტურას. ყველაფერი უნდა იყოს ისე დაპროექტებული, რომ აქტუალური პერიოდი, როცა არის იქ მყოფი ადამიანისთვის, იმ პერიოდში ის ბაღი იყოს სანახავად ძალიან კარგ მდგომარეობაში. თუ ადამიანი მთელი წლის მანძილზე ჩერდება აი ამ ტერიტორიაზე, მაშინ ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული ისე, რომ ზამთარში რაც ღირსეულია და თავის ღირსებას აჩვენებს, ის მცენარე იყოს გამოყენებული გაზაფხულზე, ზაფხულზე მე შემოდგომაზე, რომელიც ესე წითლდება, ყვითლდება და ესე ფერების ფეერვერკს გვაძლევს და ზღაპრული გარემო შეგვიქნა თამუნა, მამას თქვენს კარგად აღიქვამთ, დარწმუნებული ვარ. მნიშვნელოვანი დეტალი ახსენეთ, თქვენ განათება, აქ რა ძირითადი ტენდენციებია და რა მიმართულებებია, თუნდაც 2018 წლის სიახლეებზე რომ ორიენტირდეთ. განათების ხელოვნება ეს არის
ცალკემდგომი ხელოვნება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს საერთოდ ინტერიერის თუ ექსტერიერის და გამწვანების არქიტექტურაში. ჩვენ ძირითადად თავიდან როცა პროექტდება ტერიტორია, აი, როდესაც საბოლოო შეთანხმებამდე მივდივართ, მერე უკვე იმის მიხედვით ხდება განათების სისტემის შერჩევა. სად რა გვაქვს, რომელი მცენარის განათება გვინდა, წინა პლანზე წამოწევა გვინდა და აი ამის მიხედვით კეთდება ხოლმე განათების სისტემა. განათების შერჩევა ხდება სტილის მიხედვით. სტილისტიკურად როგორც არის დაპროექტებული და მიმართულება გვაქვს აღებული, იმის მიხედვით ვარჩევთ. ხა წინასწარ ვთქვათ, რომ აი როგორი ტენდენციით იყოს. რა თქმა უნდა, საზოგადო პარკი სხვა სისტემით უნდა განათდეს, საკუთარი სახლის ეზო სხვა სისტემით უნდა ინდივიდუალურად უნდა თავისი სიმყუდროვე შექმნას. ხა ადამიანს საკუთარ ეზოში ვერ შეუქმნი პარკივით გარემოს და ვერ გაუჩახჩახებ. შეიძლება უნდოდეს ადამიანს პარკივით გარემოს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ურთიერთობა და კონტაქტი, კომუნიკაცია დამკვეთსა და სპეციალისტს შორის. რაც თქვენ არაჩვეულებრივად გამოვიდით კომუნიკაციების ხელოვნებას კარგად გაქვთ შესწავლილი, ნამდვილად ვიცით. ძირითადად რა მცენარეს ითხოვს მომხმარებელი და თქვენი საყვარელი არჩევანი რომელია, ყვავილებს რომ გადავხედოთ? ჩემი არჩევანით თუ ვიმსჯელებ, ჩემთვის არ არსებობს ცუდი და კარგი მცენარე. მცენარეს ყოველთვის აქვს თავისი ადგილი და სწორად უნდა შერჩევა და ყველა მცენარე შესაძლებელია გამოვიყენოთ ძალიან ლამაზად და ღირსეულად. რაც შეეხება დამკვეთს, დამკვეთი ნაკლებად არის ინფორმირებული, რა შეიძლება მოწონდეს და ამიტომ ჩვენ ვართ მოვალეები, რომ შევთავაზოთ ის მცენარე, რომელიც აქამდე მათთვის არ იყო იმდენად ნაცნობი და წარმოვაჩინოთ აი ამ მცენარეების ღირსება. ძირითადად თვითონ რაც ესე იგი როგორც იციან, აი ესე თავაზობენ ხოლმე, რომ ხშირად გამოვიყენოთ ვერცხლისფერი ნაძვი მაგალითად, წითელფოთოლო ნიკერჩხალი. აი ეს არის ის ეფექტური მცენარეები, რომელზეც ინფორმაცია აქვს ჩვენ დამკვეთს და თუ რაღაცა კიდე სიახლეს არ შევთავაზებთ, აი ამ მიმართულებით მივდივართ ხოლმე. დამნახე გისმენთ და ნამდვილად ძალიან დიდი სიყვარულით საუბრობთ თქვენ საქმეზე. ზღაპრული გარემო ნამდვილად შეგვიქმნით. ახალი ნათების შოურუმში, მით უმეტეს რომ კომფორტულად გრძნობს თან თავს და არაჩვეულებრივად. კი, ამის ინსპირაცია გვებადება ნამდვილად. არის თუ არა თქვენთვის ლანდშაფტზე მუშაობა სამსახურთან ერთად განტვირთვა? ეს მინდა სწორედ გკითხოთ და არის თუ არა მნიშვნელოვანი გიყვარდეს საკუთარი საქმე, რომ მიაღწიო წარმატებას ნებისმიერ მიმართულებაში? ეს არის აუცილებელი. თუ შენი საქმე არ გიყვარს, ვერ განვითარდები, მაშინ შრომაც ძალიან დიდ სიამოვნებას გვრის. ძალიან შრომატევადია. მე მქონდა სხვათა შორის მცდელობა, რომ რაღაცა სხვა სპეციალობასთვის მიმეყო ხელი და ეს იყო სპეციალისტი. ის დრამ მე გავიზარდე, როგორც თქვენი წინა სტუმარი არქიტექტორების ოჯახში. დედაც, მამაც არქიტექტორები მყავდნენ და თავიდანვე ვიზრდებოდი აი ამ გარემოში. და მგონია, რომ მიმართულება რაღაცნაირად თავისთავად მომცეს, რომ აი სხვა სპეციალობა არც განიხილებოდა, ასე ვთქვათ. ვემზადებოდი და უნდა მოკლედ აი ესე ჩამებარებინა და ბოლო მომენტში აი ზუსტად ერთი თვეც არ იყო ალბათ დარჩენილი, რომ ესეთი სრულიად განსხვავებული გადაწყვეტილება მივიღე, გამოვაცხადე სახში, რომ აღარ ვაბარებ ლანდშაფტის არქიტექტურას და ვაბარებ ISM-ში. ეს იყო ყოველთვის ძალიან შოკი. და დედამ უთხრა მამას, რომ ნუ ნერვიულობ გაუშვიო, მაინც ვერ ჩააბარებს. იმიტომ არ ვემზადებოდი, მაინც შემოიჭრება ადროდადია. მოხდა ისე, რომ ჩავაბარე და სადღაც წელიწად ნახევარი ვისწავლე მოკლედ ISM-ში და ეს იყო აბსოლუტურად სრულიად განსხვავებული გარემო ჩემთვის, განსხვავებული სივრცე, მაკროეკონომიკა, მიკროეკონომიკა, ბუღალტერი. ნუ აი გადავდექი ჭკუიდან და მეორე კურსის პირველი სემესტრი რომ დავხურე და მივხვდი რომ ეს ჩემი არ არის და მაშინ თავიდან ჩავაბარე და დაუბრუნდი ამ ჩემს სპეციალობას და იქ მივხვდი რას ნიშნავს იყო თავისუფალი შენ სპეციალობაში და რას ნიშნავს ეს იყოს შენი საქმე. ეს არის აბსოლუტური ბედნიერების განცდა. იქ ხარ როგორც თევზის წყალში, კი ნამდვილად და იქ უკვე აღარ გეშინია არც სირთულეების, არც ახალი გამოწვევების და წარმატებას აღწევ ეს არის სტიმული, განტვირთვა და შენ ხარ ბედნიერი შენი საქმის კეთების დროს და ის დაღლაც არის უკვე ბედნიერების მომტანი. ჩვენ ვართ ბედნიერები, იმიტომ რომ შეგვიქმნით ზღაპრული გარემო, იმიტომ რომ დაგვანახეთ ის მნიშვნელოვანი ტენდენციები, რომელიც საჭიროა და აუცილებელ
და მნიშვნელოვან მიმართულებას გაუსვით ხაზი, ეს არის მთლიანად ქალაქის გაგეგმარებას, რომელიც ლანდშაფტის დიზაინს უკავშირდება და ეს მიმართულება ნამდვილად გასააქტიურებელია. ჩვენ არაერთგზის გვექნება ამაზე საუბარი გადაცემაში ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. თამარ თავართხილაძე ლანდშაფტის არქიტექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. სტუმრის შემდეგ მცირე სარეკლამო ბლოგზე უნდა გადავინაცვლოთ, რომლის შემდეგ აუცილებლად დავათვალიერებთ იმ მიმართულებებს და სასიამოვნო და მნიშვნელოვან ტენდენციებს ახალი ნათების შოურუმში, რომელიც ნამდვილად გაგვეხარდება და კიდევ უფრო მეტ რჩევას მივიღებთ ცხადია ჩვენი პირადი კომფორტული გარემოს შესაქმნელად. დაგვალოთით. რეკლამის შემდეგ, რა თქმა უნდა, კვლავ არაჩვეულებრივი გარემოდან მოგესალმებით, კომფორტული გარემოდან, ნამდვილად მიკროფონი ხელს მიშლის ახლა კომფორტის მთლიანად შესაგრძნობა, თუმცა აუცილებელია იმისთვის, რომ შოურუმი დავათვალიეროთ პროფესიონალთან ერთად, შოთა ძანძავა, გაყიდვების მენეჯერი დაგვეხმარება ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენციების აღსაქმნელად უკეთესად. მოგესალმებით, შოთა. როგორ ბრძანდებით? ვფიქრობ, რომ თქვენც არაჩვეულებრივ განწყობაზე ხართ, მით უმეტეს როდესაც ასეთ გარემოში მუშაობთ, მართალია? ბევრი ვერ დაიგვეხნის ესეთ სასიამოვნო გარემოში მთელი დრო მუშაობთ. გეთახმებით, დავიწყოთ შოთა ბრენდების დათვალიერებით, ძალიან კარგი გარემო გვხდება ამ ოთახში, პირადად ამ საწოლო ოთახით დავინტერესდები პირველ რიგში, რა ბრენდებთან გვაქვს შეხება და რა სიახლეები გვაქვს ახალი ნათების შოურუმში. ამ წუთად ჩვენ ვიმყოფებით გერმანული ბრენდის ფულსტას საძინებელ ოთახებში, სადაც წარმოდგენილია როგორც საწოლები, ტუმბოები, კარადები. ნაირსახეობებია წარმოდგენილი, ასევე არის კლასიკური მოდელები, თანამედროვე მოდელები, კომფორტის სხვადასხვა მაჩვენებლებით, ვილის საწოლები, ნაკლებად რბილი, მაგრამ სხვადასხვა ფუნქციის მქონე საწოლები, არის გარდერობები, რომლებიც ზოგიერთი გამოირჩევა დიდი ტევადობით, ზოგიერთი დიზაინის სილამაზით და ასე შემდეგ. ანუ მომხმარებელს აქვს იმის საშუალება, არ აქვს მნიშვნელობა რა ტიპის ან რა დიზაინის სახლია, თითქმის ყველანაირი მოდელი შეიძლება მოერგოს კონკრეტულ დიზაინს, იმიტომ რომ ჩვენთან წარმოდგენილია საჩვენებელი ნიმუშები, არ ნიშნავს რომ თუ ადამიანს ეს კარადა მოწონს, მაგრამ არ ეტევა მის სახლში, მას არ შეუძლია მისი შეძენა. შეკვეთა შეიძლება ნებისმიერი მოდელის სხვადასხვა ზომებში თითქმის მოერგება ყველანაირ ზომას და ყველანაირ დიზაინს, ამიტომაც პრობლემას არ წარმოადგენს, თავარია ჩვენი გემოვნება და აკმაყოფილება. შოთა როგორც ყოველთვის ამომწურად გვესაუბრება, მე მახსოვს ადრე შევხვდით ჩვენ ახალი ნათების შოურუმში ერთმანეთს და მაშინაც მნიშვნელოვანი რჩევები მივიღეთ. მაინტერესებს აი ეს ფოტო, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება კედელზე, ისიც გერმანული ბრენდია თუ არა? რაც შეეხება დეკორაციებს ჩვენთან სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოდის, ეს კონკრეტული დეკორი არ არის გერმანული, მაგრამ დამეთანხმებით იმაში, რომ არ არის აუცილებელი გერმანულ ბრენდში გერმანულივე დეკორაცია იყოს, თავარია გაალამაზოს ყველაფერი და ინტერიერში ერთი ყველაზე მარტივი ნივთი საერთო ჯამში გვაძლევს ისეთ დიზაინს, რომელიც საბოლოო ჯამში ამყოფილებს ადამიანის როგორც ესთეტიკურ მოთხოვნილებას, ისევე მის აბსოლუტურად გეთახმებით, მე მოვიხიბლე სწორედ ამ ფოტოთი, ამ დეკორით და ამიტომ მინდოდა გამემახვილებინა ყურადღება. შეგვიძლია გადავინაცვლოთ უკვე მორი ოთახში, სადაც სხვა მნიშვნელოვანი დეტალები დაგხვდება და თუნდაც ინტერიერის თვალსაზრისით კიდევ უფრო კომფორტულად შეიძლება ვიგრძნოთ თავი, მაგალითად სამზარეულოს ტერიტორიაზე გადავდივართ, ხო? სამზარეულომდე სანამ გადავალთ, შეგვიძლია გადავიდეთ უფრო კაბინეტური სტილის მოწყობის კუთხეში, აგერ გვაქვს ჩვენ ფულსტას ერთ-ერთი კედელი, სადაც წარმოდგენილი არის უზარმაზარი თაროები, როგორც წიგნების შესანახად, ასევე დეკორაციების შესანახად. ერთი შეხედვით ძალიან დიდი თაროა, ბევრის სახლში და ბევრის კაბინეტში ეს ყველაფერი არ დაეტევა, მაგრამ როგორც წერან ვახსენე, შეიძლება ნებისმიერი ზომის, დიზაინის და განლაგების შეკვეთა, ამიტომაც თუ ადამიანს უბრალოდ თვალში მოხვდება ეს, შეუძლია უბრალოდ დაგვისახელოს, რა ზომებში უნდა, რა ფერებში უნდა და კონკრეტულ ვადებში, ყოველგვარი დაგვიანების გარეშე, როგორც ეს ბევრგან ხდება, მოვაწვდით მას და დავმონტაჟებთ სახლში. გარდა ამისა წარმოდგენილი არის სკამები, მაგიდები, სხვადასხვა თაროები. რაც შეეხება თვითონ ბრენდს, ჩვენ ახალმა ნათებამ აქცენტი გერმანულ ბრენდზე იმიტომ გააკეთა, რომ ამ შემთხვევაში ნაპოვნი არის ოქროს შუალედი ხარისხსა და დიზაინს შორის. არ შეიძლება არც ხარისხზე თვალის დახუჭვა, არც დიზაინზე, იმიტომ რომ უხარისხო ლამაზი ავეჯი არ ვარგა, ასევე არ ვარგა ხარისხიანი, მაგრამ ნაკლებად
შესახედავი ავეჯი. გეთახმები აბსოლუტურად. საფასო პოლიტიკა როგორია ამით განმახვილოთ ყურადღება, მაყურებელი დაინტერესდება ამ მნიშვნელოვანი დეტალებითაც ვფიქრობ. ამ მხრივ ძირითადად გათვლილი არის საშუალო და მაღალ ფენაზე, იმიტომ რომ გერმანული ბრენდი და ევროპული ბრენდები გარდა იმისა, რომ ხარისხს თავაზობენ და დიზაინს თავაზობენ, ამ ყველაფერში გარკვეულ დანახარჯებსაც გთხოვენ, ამიტომაც ვერ ვიტყვით, რომ თლად ყველასთვის ხელმისაწვდომია, მაგრამ უმეტესწილად, როდესაც იძენ ან საწოლს, ან დივანს, ან კუთხეს, ამ შემთხვევაში იცი, რომ რამდენიმე წელი, სულ მცირე 5-10 წელი ეს ყველაფერი დაამშვენებს სახლს და გარკვეულ დანახარჯებზეც უნდა ვიყოთ წამსვლელი. ცოტა კიდევ გვაქვს დასათვალიერებელი, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო ოთახი და მიმართულება და სიახლეები, ახალი ნათება ყოველთვის გვანებიურებს სიახლეებით. ამაში უკვე დავწმუნდი, არაერთის მქონია საინტერესო რჩევებისთვის თქვენთან გადაკვეთის წერტილი. კიდევ რა სიახლეებს ვაწყდებით? შემდეგი ბრენდი შეგვიძლია დავათვალიეროთ ჩვენ, ესეც გერმანული ბრენდია, კოინორი, რომელიც სოფლიოში ერთ-ერთი ცნობილი ბრენდია რბილი ავეჯის კუთხით. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ ერთ-ერთ კონკრეტულ მოდელს, რომელიც შეგვიძლია დაახლოებით 25-მდე სხვადასხვა ფერში შეუკვეთოთ, გარდა ფერისა შეგვიძლია შეუკვეთოთ ტყავში, ნაჭერში და ასე შემდეგ. გარდა ამისა, როგორც ჰულსტას, ისევე კოინორს და შემდეგ ბრენდს, რომელსაც დავათვალიერებთ, აქვთ ევროპული სერტიფიკატები იმ გამძლეობის კუთხით და გამძლეობის გარდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მომხმარებლებისთვის, ეს არის ჯანმრთელობისთვის არასაზიანო ამის სერტიფიკატები გააჩნია, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში გამოყენებული არის ნატურალური მასალები, ზოგ შემთხვევაში თანამედროვე ხელოვნური მასალები, რომლებიც არანაირ მინარევებს არ შეიცავენ და არა მხოლოდ დასრულებს, არამედ პატარა ბავშვებსაც, რომელმაც შეიძლება პირი დაადოს ნებისმიერ ნაჭერს ან ნივთს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მართულებაა. ამ ყველაფრის არა მხოლოდ სიტყვერი თანხმობა გვაქვს ჩვენ, არამედ ოფიციალური სერტიფიკატით შეგვიძლია მოვაწოდოთ, რომელიც ევროპაშია დამტკიცებული და არა მხოლოდ საქართველოში. შოთა და სამზარეულო კომფორტის ზონა, რომელიც უკვე აღნიშნეთ, თუმცა მანამდე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ბრენდი მოვიცავით და დავათვალიერეთ ის ღირსშესანიშნაობები, რომელიც თავისუფლებას გვაძლევს ბავშვთან ურთიერთობისას, ოჯახში კომფორტის შექმნისთვისაც, აი ახლა უკვე ვართ არა მხოლოდ ქალბატონებისთვის, არამედ მამაკაცებისთვის საყვარელ ადგილას, ეს არის სამზარეულო. რასთან გვაქვს შეხება, რა ბრენდია წარმოდგენილი ამ შოურუმში? ესეც მორიგი გერმანული ბრენდია, ჰეკერი, რომელსაც რამდენიმე 10 წლების განმავლობაში აქვს მოწონება ევროპულ ბაზარზე, უკვე ჩვენ ბაზარზე შემოვიდა, ახალი ნათება გვთავაზობს ამ ბრენდს, წარმოდგენილი არის რამდენიმე საჩვენებელი ნიმუში, მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად დიდი არჩევანი გვაქვს შეკვეთის კუთხით, ანუ ჩვენ შეგვიძლია თითოეული სანტიმეტრი დაუსახელოთ, როგორი გვინდა იყოს, რა დიზაინის გვინდა იყოს, რა მახასიათებლების გვინდა იყოს და თითქმის ყველაფერი არის ხელმისაწვდომი. შეკვეთიდან დაახლოებით 2 თვეში დაარაუგვიანეს ადგილზეა, ყველაფერი მზადდება გერმანიაში, იძლევა გარანტიები, მითითებები, როგორ უნდა მოხდეს კონკრეტული მოდელის მოხმარება, რისი გაკეთება შეიძლება, რისი არა. ამ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც დაიდგავს ამ სამზარეულო სახლში, ყველანაირად დაზღვეულია და იცის, რომ უახლოესი 10 წლის განმავლობაში მის სამზარეულოს გაალამაზებს. შოთა, შეგვიძლია დავათვალიეროთ რა ხდება შიგნით? ამ სამზარეულოში რა ხდება ამ ჩვენ სამზარეულოში? შეგვიძლია ნახოთ, როგორც ჩაშენებული ტექნიკა, რომელიც ზოგ შემთხვევაში გამოსაჩენად არის, ზოგ შემთხვევაში ვისაც არ აქვს ამის სურვილი და უბრალოდ უნდა რომ დეკორი დაიფაროს, შეიძლება ეს ყველაფერი დაფარული იყოს და ტექნიკა მხოლოდ და მხოლოდ დიასახლისთვის იყოს ხელმისაწვდომი, როგორც ხელით ისევე თვალითაც. თუმცა ასე არაჩვეულებრივად გამოიყურება დარწმუნებული ვარ დიასახლისიც აღფრთოვანებული იქნება სწორედ ამ დეკორის და ზოგ შემთხვევაში ზოგ ჩვენს მომხმარებელს კითხვაც კი დაებადა რა ავეჯია ეს, იმიტომ რომ ზოგს ეგონა კაბინეტის მოწყობილობა, რომ არა ეს კუნძული ზოგს მართლაც გონია რომ ეს არ არის სამზარეულო იმდენად ეს კუნძული ყიდის რომ სამზარეულოა გეთახვებით, თუმცა ესეც არაჩვეულებრივი დიზაინითაა შექმნილი. შოთა, რამდენად აქტიურია მომხმარებელი სიახლეების მიმართ, რამდენად ადეკვატური და რამდენად კარგად აღიქმება სწორედ ის მნიშვნელოვანი დეტალები და მიმართულებები, რომ ბავშვებისთვის საზიანო არ არის, თქვათ, აი ხარისხს რამდენად ექცევა ყურადღება მომხმარებელს, რომელიც თქვენ შოურუმს სტუმრობს. ქართველი მომხმარებელი უკვე 90-იანი წლების ტენდენციიდან გამოვიდა, როცა მხოლოდ ფასი იყო გადამწყვეტი. დღეს უკვე 21 საუკუნეში თითქმის 10-დან 9 მომხმარებელი ბოლომდე ერკვევა იმაში, რიში შეზანაც უნდა, ანუ ასეთი გაყიდვების მენეჯერი რო დახვდება, ცხადია უკვე ყველაფერს ზედმიწევნით შეისწავლის. მოთხოვნებიც აქვს ხარისხის მიმართ და დაცულობის მიმართ, ასევე დიზაინის კუთხითაც ერკვევიან და ზოგიერთი მომხმარებელი პირდაპირ თავისივე გამზადებული ნახაზით და ზოგ შემთხვევაში 3D ნახაზითაც კი მოდის, რომელიც საკუთარ პერსონალურ კომპიუტერში დაამუშავა და გვეუბნება
რომ აი ესეთი გვინდა და რამდენად შეგვიძლია რომ მივაწოდოთ ესეთი დიზაინი ან ხარისხი. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში დღევანდელ გაყიდვების მენეჯერებს არც კი უწევთ ბევრი წვალება, უბრალოდ შეგვიძლია შევთავაზოთ ის, რაც უკვე მათ აქვთ არჩეული. ეს არის მნიშვნელოვანი, როდესაც კომპეტენტური აზრი გვაქვს, როდესაც კომპეტენტური ადამიანი გვხვდება და სწორედ იმ მიმართულებებზე ამახვილებს ყურადღებას, რომელიც მნიშვნელოვანია დიზაინის შექმნისას. მადლობა, ჩვენ თანამშრომლობა გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ, არაერთგზის მოგცემს რჩევებს შოთა ძანძავა. ეს იყო გადაცემა ქალების ნარატივი, მნიშვნელოვანი ტენდენციებით იმ მიმართულებებით, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ დიზაინზე მუშაობისას და არა მხოლოდ. ახალი ნათების შოურუმში აუცილებლად დავბრუნდებით, იმიტომ რომ იმდენად კომფორტული გარემოა, რომ ნამდვილად საინტერესოდ მიდის დიალოგი და ვითვალისწინებთ იმ რჩევებს, რომელიც აუცილებელია დღის განმავლობაში ნებისმიერი ოჯახისთვის და წესისთვის, რომ შევიქმნათ კომფორტის ზონა. ქალების ნარატივი ხვალ მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით მოგესალმებათ, რა თქმა უნდა, TV1-ის პირდაპირ ეთერში. დროებით.